მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სტუმრად კაცებს. როგორ ხარ? ძალიან მომენატრეთ უკვე რამდენი ხან? ასევე. შენ არ მომენატრეთ? მის ზრებოდით არა. ვიცოდი რომ ნახავდით. და ეს გასულდგმულებდა ხო? სიზმრებს ხედავ ხოლმე ხან და ხან. ძალიან იშვიათად. ბავშვობაში ხედავდი სულ ერთი და იგივე სიზმარს. მართლა? არ არის კაი. ერთნაირად თავდებოდა უბრალოდ ყველა სიზმარი. იღვიძებდი. და შეიძლება ბოლომდე არ ძგეყურებინა, ძგებოდი უკვე რა. იღვიძებდა სკოლაში. რა ხდებოდა? მოიცინება სანამ საინტერესო არის რა არის ბოლო. რაცა უნდა ყოფილიყო მანამდე ბოლოს თავდებოდა ეგრევე. გავრბოდი სადღაც პინდორში. რა მომდევდა? სხვადასხვა რაღაცა მომდევდა რა. გარასოდეს არის ხო რომ ვინმესთან ერთად მიირბოდი ბედნიერი? თავიდან კი, მაგრამ მე რაღაცა ხოპ და მარტო გარბი ხარ. და სულ მომდევდა ვიღაცა? ან რაღაცა. მაგალითად ყველაზე უცნაური რა გამოკიდებია? ან მინ? რავი, კატა, დიდი კაცი, გაბრაზებული ფეხბურთელი, რავი, ათასნაირი ხალხი. ცნობილი ადამიანი გამოკიდებია? ეე, მაშინდელი. ხო, ვინ? ვიღაც ბრეჟნევია. ამას ბრეჟნევი თუ ვერ დაეწევა, თორე სხვა ყველა დაეწევა. ყველა მეწეოდა, ეგრე თავდებოდა. ხო, კატა დაგეწევა ყველა ორიენტი. არა, მაინტერესა კატა. ამ გარბოდი და გეღვიძებოდა? არა, მე ვიქცეოდი. დავიღლებოდი. მე ჭამდა ბრეშნევი და მე ნატანჯია. მე მიწიდან ამოდიოდა გველი და აი უნდა ეკბინა და მაგას მეღვიძებ. ესე მხიარულად გასწევ. ეგრევე ნიშნავს ადიხსნი ეხლა. აბა, იცი შენ ეგ. არა, არ ვიცი. თავიდან ერთი იწებოდა. თავიდან არა. ხო, შეიძლება რომ აი სკოლაში მეცადინეობ და გარბი ხო? არა, სიზმარში ხო არეული გაქვს რა, რაღაც უცნაური ხალხი. ესებს სადღაც ხარ? ერთად რო არ უნდა იყვნენ ეს ხალხი, არიან ერთად იმ სიტუაციაში. კატა და გაბრაზებული ფეხბურთელი. იმ სიტუაციაში, რომელშიც შენც არ უნდა იყო. და ბრეჟნევი. ხო. ბოლოს გადაგესმა შენ. ხო, არ მახსოვს. ხე, ხო, არ გამახსოვდება და ესე. ხო, მე დამახსოვდა მაგრად. მართლა? კი. მარგველაშვილი დამახსოვდა. ას გეუბნებოდა. არაფერს. ადიო, ადიო. არა, არა. სიზმარს არაფერს არ აკეთებდა? რაღაცა ოფისში იჯდა და კომპიუტერთან რაღაცას აკეთებდა რა და მივედი რომ რაღაც საქმე მოგეთ ცოტა ხანი დამსვი მეთქი. ადგა და დამსვა. მე მოჩა საქმეს და მადლობა მეთქი, მაგრამ დაშ და გააგრძელა. ვა, რო გავიდა მოწია და ჩემო. თავად ნოტას წერდა და. არა, იქო იდგა. არ მოუწევია. არა. შენ სიზმრები? ბიჭო, არ მამახსოვს. არა, ისე გახსოვს, რომ ხშირად ხედავ ხოლმე? არა, ძალიან იშვიათად. შეიძლება ვთქვა, რომ არც ხედავ. მართლა? შავთეთრად ხედავ თუ ფერადად? ჩე ასაკიდან გამომდინარე უხმოზი. ცეკვა. პიანინო. ფონად მიყვება რატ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 
შეიძლება რა. არ შეიძლება რომ დაუშვათ ღარიბს და ეს იზმროს როლს როისში როზის. ან დაუშვათ ექიმს არ შეიძლება რომ ნავთობს მოიპოვებს სიზმარში. ესეთი რაღაცები არ ხდებაო და. Ну, ეხა კი იმას ღარიბს არ და ეს იზმრო როცა ისე, მაგრამ არ იცის როგორია. შეიძლება კი და ეს იზმრო, მაგრამ როლს როის არ გავს. ხე, გაატარა. ან და ეს რომ არა არის ის როლს როა. ხო. და ამას რატო ეს იზმრება ყოველთვის, რომ გველი ძრება მეძინან მაშინ. მიხვდებით ალბათ. არა, გველი რაღაცის სიმბოლოა შეიძლება სიზმრის. სიზმრის. სიბრძნის და მინდორი არის აი გაშლილობის. და ბრეჟნევი? ბრეჟნევი არ წარსულის. ხო. წარსული მოგზდევს. აა, ხო, აი მოდი. სიბრძნე მელოდება რა. არა, წარსული მოგზდევს და სიბრძნე გმართებს. რო მომავალში და ის ხო ჩერდება სიზმარი და მე როგორ შეენაგდები. და ის არის რომ სიბრძნეს უნდა ეზიარო და გეღვიძება. აჰა, არ მაცლის. ვა, აი სიზმარია. წარსული მოგძებს და ის გაბრაზებული ფეხბურთელი წარსული წარუმატებლობის, წარუმატებლობის სიმბოლოა. წარუმატებლობის ან უიღბლობა კატარა. კატა უიღბლობა. კატა არა, კატა ეშმაკობაა. ეშმაკობა.
კაკას გააჩნია ცხრაში. მამალი ნახო, კარგია. მაგრამ დღესაც გააჩნია, სამშაბათს ნახო. ეგეთი განსაზღვრები ის იყო რაღაცა. მე რა წიგნი იყო ეფრემ ვერდი ხო? პარასკევს ნახო, რაღაც ზეხს ვერ შეწუდებიან, რაღაცა იქნება. რაღაცას ვერ გააკეთე. კატა ზოგადად ნახო არ არის ცუდი. მე და ხატა კუდსი ფანდეს. ვერაგი გესტუმრება. უაზრო გამარტივებული. ხო, რაღაც რასაც ვერ ხსნი დებილობას მიაწერე. და თანამედროვე ვინმე არის ეგეთი? იმიტომ რომ ბევრი ახალი ნიუტი გამოჩნდა. კომპიუტერი თუ დაგესიზმრა, ფრემვერდი ვერ გიშველის. ვერა. ვიღაცა უნდა იყოს. USB კაბელი? აია თუ ცუდია მეტად. ხო, გაცნია რომელი მხრით დაგესიზმრა. ხო. დედალი მხრიდან თუ მამალი? მინი USB თუ არის? მინი USB პატარა სიხარულია. ხო. მიკრო ხო ინფორმაციას გაიგებ ისე მაგარი მიმართულება თანამედროვე რაღაცაა ცუდი ამბავი გაიგო ეგ არის კურიერი თუ დაგესი მობილური თუ დაგესი ახალი მანქანა ტესლა თუ დაგესიზმრა ახ მობილურს Android-ი ნახო არა სადღაც გაჭედავ ესლა დაგესიზმროს დენის გადასახადი მოვიდეს ან რაღაცა ენერგიაზე იქნები ხო ხო მთელი და კიდე რა არის ეგეთი ახლები რა მრავი რამდენიც გინდა. რამდენიც გარმანი ერთი ვერ გინდა. ნარმანია ნახო. სოფლიდან სტუმარი ჩამო. დიდი ხნით. ო ჩამოგივიდეს და აღარ წავიდე. USB კაბელს მოყოლა ნარმანია. ხო და მე ხავ ფიქრობ აი ამ თემას როგორ გადავაბა ჩვენი სტუმრის გამოცხადება ესე იმითი რა ქვია. ლავნა დროიტყვიან. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ გვენახა როგორ იზამდია. ეხა გაინტერესა. ეხა ინტერესში ვარ ჩავარდნილი. პირდაპირ ამ შემთხვევაში პირდაპირ ქათი უნდა იყოს რა. აჰა. აა დღევანდელი ჩვენი გადაცემის მიდის ახლოს გადის. ნუეფერები გავაკეთებს. საყელოს გაუსწრებ რა ისეთ მიშელა. დღევანდელი ჩვენი და ეგრთან ეგრე გამოაცხადებ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარე ბატონი ირაკლი პეტრიოში. ნახე რა კარგად გადავიდა. გამარჯობა. რამდენი ხანია გეროდებით? ბევრჯერ დაიღო ჩვენი უფლება. არც როგორ ახართ? პირდაპირ გასაჭირზე გვინდა გითხრა. როგორ ახართ? ეგრე მოდის ხალხი ძირითადად. გამარჯობა და მეკითხა. იცი რა დამე მაქვს? რა მიქნეს? ძირითადში ეგრე ხდება. პირველ პერიოდში ის კონდა ხომ რაღაც. ნერვული სტრესი მქონდა რაღაც. რომ მივდიოდი სახლში. ეთი ორჯერ ვიტირე. ერთ რომ მოდის ხალხი არც ქორწილში არც დაბადების დღეზე არც არ მოდის რომ პრობლემა აქვს, მოდის რომ რაღაც ხელფას არაძლევენ, მოდის რომ სამსახურიდან უშვებენ. მე რაღაცნაირად მოკლედ კაი ამბავი არ გაგიგიათ კაიხანი. კაიხანი არ გამიგია მარტო სიზმრების დროს. და როგორ გადააბა? სიზმრებს როცა ვხედავ, მაშინ მარტო. მოდი რამე კაი ამბები უთხრათ. მე ჩვენც არაფერი ვიცით. ჩვენ რა უნდა 4-ჯერ დავხურეს და შეგვეწუხები არც. არ მოვარდნილო. თუნდაც ესე მოვაგვარეთ, რომ ჩვენი ტელევიზია გავხსენით და იქ გვა გადაცემა და აბა ნახოთ რა და სხვა შეიძლება იქაც მიგვიხურეს ერთი. ერთი გადაცემა იქაც მიგვიხურა. აი ერთი გამაგებია ვინ? ერთი მეც გამაგებინა. ყველაზე უცნაური პროფესია ვინ გაფიცულა? პროფესია რიგაში ისე თქვა ძველი პროფესიის წარმომადგენლები. მეძავები. რა სითხოვდნენ? უფლებები ერღვეოდა. უფლებები ერღვეოდა. ავიწროებდნენ. ესენი ლეგალურად იხდიდნენ რაღაც ნახევრად ლეგალურად იხდიდნენ გადასახადებს. ისე სხვანაირი ბოზები ავიწროებდნენ, ხო? ხო. აი და ატრეში. ძალიან პირდაპირი ხარ ეგ. არა, მე მომწონს. მინდა რომ სწრაფად თქვა ის ძველესი პროფესიის წარმომადგენელი თქო. კი ბატონო. და ჩვენთან? ხო მე რა ვქნა ის? ჩვენთან აბრალობლია. არა. ეგენი არა, მაგრამ ჩვენთან ვერ გაიფიცებიან. ვინ გაფიცულა უცნაური ჩვენთან? არა, ვინც გაფიცულა, ყველა გასაფიცი იყო, უნდა გაფიცულიყო და უცნაურობა ის არის, რომ რატო არ იფიცებიან და რატო არ ითხოვენ უფლებებს, რაც აქვთ და არ იძლევა. ტელევიზიაში გაფიცულა ვინ? კი. პირველი არხი ალბათ, ხო? პირველი. და რა სიტყობდნენ?
სიცხვილის კორიდორი მოხსენია. სხვა ტელევიზიებსაც ითხოვდნენ. არა, არა. პირველ არხზე იყო განთავისუფლებებთან დაკავშირებით. მეორეზეც ალბათ. Ну, ერთად იყვნენ. ხო, რა, საზმა უწყებდა, საზოგადოება. კი. ერთად განთავისუფლებდნენ. ეხა კანონმდებლობაში როგორ არის? დაუშვათ ჩვენ გვინდა რომ გავუშვათ. დავაგდოთ ლაბაძე პირდაპირ. პირდაპირ რა, რა უნდა? გვინდა ძალიან დიდი ხნია გვინდა ვერ მოახერხა. ხოდა რა რა მიზეზი უნდა ქონდეს? რაღაცა პერიოდი მე თვითონ ვიცავდი თავს და ეხა მომხე. აკამდე მოატა. დაუშვათ მოდის ნასვამი. ხო. აჰა. ამ მოეწონა. აგინებს ოპერატორებს. ოპერატორებს ერთი თავის იყავს ხო? აი შანსი არა. არა, ანუ რაღაცა აი რაღაცა უნდა კონდეს მართლა მაინტერესებს რა დაუშვათ რაღაც თანამშრომელი უნდა გაუშვათ სამსახურიდან. რამე ესეთი მიზეზი რომ კონდეს დაუშვათ. არ დადის სამსახურში. აგვიანებს სისტემატიურად. აი კონტრაქტი ხო ისევე იგივეა როგორც კანონი, ხო? კონტრაქტში რა პირობებს წერია ის? ანუ კონტრაქტში წერია იმას თუ არ ღოს ვერაფერს ვერ უშველის პროკავშირებს, ხო? ანუ თუ სამართლოდ არც კონტრაქტში არ წერია და ისე ავიწყო. აი დაუშვათ წერია კონტრაქტში და იმას აკეთებს. კონტრაქტში წერია რომ არ შეიძლება სამსახურში გველის მოყვანა. ყოველდღე მოყავს გველი. აშინებს თანამშრომლებს. ხო, ან სტუმა რო შემოდის ცხვირში აქ თითი. ბროწეულებს ისურის. აი ბროწეულებს თუ ისურის. ხო ვიღაცას ან მას რა ქვია ინტერიერს აფუჭებს ან ვიღაცას კალაჩი ეს ვარჯიში თან იცის კანონი და ბიჭებო გაიციეთ ბროწეული უბრალოდ ხო და პირიქით ეს ადამიანი და ამაგროთ სამსახურში თუ ბროწეულებს ისმის 10 ლარი ღირს ეგ ბროწეული თუ ეს დგას ბროწეულებს ისმის იქით რო წვენსაწური დავახვედროთ დამპალ ბროწეული დახვეწა რა გველებს ზიანს გველი მოყავს და აშინებს თანამშრომლებს ყორწერი არსად არა გველი მოყავს და აშინებს თანამშრომლებს რა მაგის გამო უნდა გაუშვათ არა რატო არა მაგას ვერ დაუმტკიცე ჩამიდესო იტეს გველი რა გველი მომყავს კაცო ესე მიდები მინდა დღე როგორ უნდა დააჯერო მაგას ვიღაცა რომ გველი მოყავს მაგას ვიძახი რომ ანუ მექანიზმი არა ეგ მე მგონი რა არის ჩემი აზრით იმაში შედის საერთოდ ეგ ახლა იმას აი თუ ფსიქიურად გაუწონა სწორებელია თუ ეგ ტიპის პრობლემაში შედის უკვე სხვა კატეგორია არის რა და თან იქ პროგნოზირები გენა ვერავინ ვერ კონტრაქტში რაც უწერია თუ ისიც დაარღვია და ეს ადამიანები ვინც მასთან ერთად მუშაობენ მას გვერდში დაუდგნენ 100%-ით გაუშოს მე დამსაქმებლად ისევი თვალოს რომელიც არსად არ წერია და არც ფსიქიურად გაუწონასწორებელია ჰაერს აფუჭებს ხმაურით თუნდაც არ გერმანული კანონებით ეგეც არის ჩე მართლა ნუ ის მე მგონი არის ჯება ხო კაი ეხა გადავიდეთ იმაზე აი დაახლოებით იმიდან არის ეს რა ქვია შარზე რო იქნება ქუთაისი და ხო ის წყალტუბო როგორ არის ერთმანეთთან რა 11 კილომეტრი 11 კილომეტრი და ეს წყალტუბო ფეხითაც გამო წყალტუბო მარტო ფილტვები ხო არისო ქუთაისის რა განსაკუთრებით ძველ დროში რა და აი ეს ჩვენი მოძმე ჭრილოეთის ერთმორწმუნე ქვეყნიდან რო ჩამოდიოდნენ მანდილოსნები ქუთაისელი მამაკაცების იყო დიდი შვება და იქ მიდიოდნენ ხოლმე და იზიდავდა ეს კურორტი. გასაგებია ფილტვების გარდა რაც იყო? ხო. იმიტომ იცის იმან 11 კილომეტრი. ფეხითაც გამივლიაო. იმი გამწარებული გარდა. იქიდან საირნობით მოდი. და სიგარეტსაც ეღო. სტუენით. და ყოფილა შემთხვევა რომ შეტრიალებულა. ერთიც მიუბრუნდა. სადღაც ხონთან. ხოდა, ერთ-ერთი ესეთი შემთხვევაა რა და ცოლი უბნება ქმარს რა, ნამდვილი ამბავს გამომივით. ცოლი უბნება ქმარს, რომ ის არისო რა, ვანილი იყო ეს მეუღლე რა და ვანშიო ჩითილები მოყვა მე და სარგავიო და ამ შაბათ კვირა სამ სამსახური იქნება, ბარემო გამოვიყენებ და წავიდა რა. ამ კაცმა რაღაც საქმე მომიზიდა და დარჩა ქუთაისში და კარები გაიხურა თუ არა გავარდა წალდუბოში. სხვა ჩითილების მისახედა. სხვა ჩითილების მისახედა და ხო და ერთ-ერთი ჩითილს მიხედა. მიხედა წამოიყვანა ახლა. მიეხედა ეს ცდელობა ქონდა რომ მიეხედა თუ დაუზუსტებ და წამოიყვანა ჩამოიყვანა ქუთაისში რა. ჩითილი? ხო, ჩითილოერ ჩითილი. ჩე. წვიმიანი ამინდი იყო რა და ახლა. ამ ამ მან რა ქვია ქალმა
მოკლედ ვერ იმუშავა რა არის ხარ და ადგა დაბრუნდა უკან მოკლედ ეს რო არის რაღაც ამ ჩითილის გადარგვა გადმორგვაში სახში ეს კაცი ზარია კარებზე ხედავ ცოლია რა და გააღო კარები და ეხა იმდენი იწვალა აი ეს ჩაფიქრებული ქონდა რომ ეს წავიდა იქ წალტუბოში ჩავიდა იმას ხო ახლა ეს რა ქვია ახსნა უნდა და იმ ყველაფრის რო ქუთაისში უფრო კარგი გარემოა და რაღაცა და აქ ჩამოყვანა და რაღაცა აი ისე გაუტყდა სიტუაცია ამ ცოლსეულებმა შენ თუ ახლა ამას არ ეტყვირო ჩემი ბიძაშვილი ხარო ცხოვრებაში ხმას არ გაცემ გველები თუ მოიყვანა ის თუ მოიყვანა ის თუ მოიყვანა ჩვენი ბიძაშვილი ხო აკაც там прокавширების თავჯდომარეს რო ეკითხებით რა უნდა გავაკეთოთ კაცი რო გაუშვოთ სამსახურიდან არა ყველაზე ის გვაინტერესებს რა ყველაზე კვალიფიციური აზრი აი ეხა დაჩაგრული არასწორ ადამიანს რო ეკითხები ეხა რა მაინტერესებს კიდე რა უნებებს იცავს პროკავშირი თქვათ ხელფასი რო პატარა გახ პროკავშირს უნდა უთხრა რო მომიმატეთო არა პროკავშირი ვერ მოგიმატებს მაგრამ პატარა მაქო და შენ თუ გერიდება უფროსთან შესვლა და თქმა პროკავშირს ეტყვინა არა კი არ გერიდება რო შეხვიდე და თუ უფროსმა მე გაგაბინიკა სამსახურიდან მაგ მოთხოვნის გამო, ამიტომ მიდიხარ და პრობლემები შეუბნები. თუ არ მოგიმატა და არც გაგაბინიკა. ხო, მარა ხედავს იქ უკვე რომ რაღაც ნაღმია და ამიტომ ცდილობს რომ მოკვეთოს იქიდან. არ უყვართ 21 საუკუნეშიც აი ფორც რო ქონდა აზროვნება რა. აა ადამიანი კი არ მინდაო, ადამიანის მსგავსი რობოტი მინდაო რა. რომელიც ას ხელფას მომთხოვსო, არ ჩაცმას, არ დახუროსო, ვეტყვიო და ამა თუ იმ დეტალს გააკეთებსო. დღეს საქართველოსში აი 21 საუკუნეში არის დაახლოებით ეგეთი აზროვნება. იმიტომ რომ იმას უკვე რობოტები გააკეთეს მართლა ეგეთი და იმიტომ იმას პრობლემა აღარ აქვს. აბა ისინი სადარიან დასაქმებულები. გააკეთეს. თითქოს არასამთავრობოებში. სამ რობოტების უბრალოდ ისაა. ეგენი არ გეხებოდა თქვენ. რა? აი SMS-ებით რომ ჩაგრავენ ხალხს. აუ მე თვითონ დაჩაგრულებ, მაგას რა მოუხერ ხო არ ვიცი. რაღაცა კოდი მოგავა, უნდა გააგზავნოთ ეს ისე გააგზავნე. ხო რაღაც მაგდა გორი ეხლა ხან მითხოს ხო ეხლა მიიღეს ეგ კი მაგრამ ზოგიერთ კომპანიას არ აქვს აი ეს კოდი აქვს მაგრამ არ მუშაობს კი არ მუშაობს დღეს ცადე და შევძარი ქვეყანა იმითი SMS-ი არ ჩერდება ხო ხედავ მე ჩემ რაჭველობას ვაბრალებდი და ანუ თქვენც ჩაგრავენ ხო კი რაჭო აბა რა ეხლა წარმოიდგინე და თქვენ მიგეხმარება მე ის კი არ ვიცი როუნგზე რომ მოდის მაშინ ვიხდი ხო კი ხო SMS-ში არ იხდის არ ვიხდი SMS-ში ადო არ იხდი არა არა, შენ თუ გამიგზავნე ვიხდი რაც. არა. მიღებაზე როგორ წერია, რომ ვიხდი, მაგრამ ეხლა ეს კომპანია რომ იგზავნის. მიღებაზე SMS-ის არ იხდით. გაგზავნაზე? გაგზავნაზე კი. შემომავალ ზარზე? შემომავალ ზარზე კი. მაგათი პი არის ხო არა? და ამედაც ჩახედული. კი კი, ყველაფერთან ისე არ იხდი. ზუსტად იცის ამის დაწერილი შარია მაგის გაგდება. საღაც SMS-ებით დაგდო. სტრასბურგამდე არ მოგეშვა. და ხდება ის სასამართლოს. და სასამართლო. იუბია ისე ყოველთვის შემოვიდეთ და ხელფასი არ მოუვიდეთ. კაი, ეხა გადავიდეთ ის თქვენ გეკუთვნით თქვენ ორგანიზაციას პროფკავშირების სასახლე. ჩვენ შიპლსს ერთ-ერთი დამფუძნებელი მეტრო დელისის ხო რაღაცა რომ ამოთხარეს წინ იქ რა ხდება ხო არის ან რაღაცა ძალიან სერიოზული პროექტი იყო იმას ისაშენებდა ცნობილი არქიტექტორი ხო მაგრამ მაგრამ კრიზისი სტაგნაცია და შეჩერებულია და მე წამაინც დააგუბეთ თევზავე მე ფოტოშოპის იქ აუზი კი და ის ყوارებენ ფანტანის რაღაცა და იქ ბავშვები ბანაობდნენ ხოლმე ეგ უკანა გვერდზე შეხვდები და ეგ ჩვენ სადაც ვართ მაგრამ ეს წინ ამბობს აა იქაც დააგუბეთ წინ ქვემოთ რაღაცა ძალიან დიდი ის არის ხო კატლონი ხო 4 სართულია იმის ქვემოთ და მე გადამახედა მაგ პროფკავშირების სახლის დირექტორი აი მოდი გადახედა მოდი გადამახედა როგორ მოდი რა გვიქნეს ესე აი ნახე იქ წყალი დადგა ეხა კოღოების ბუდე ამ ბავშვებს რა უყო ესეთი კეთილი კაცია მეთქი მე რა უყო რა ვიცი 4 თუე მე უფრო დიდზეა გათხრი 8 სართული და დამათხულები პატარა სართულები ალბათ ხო პარკინგის სართულები არა მან კაი რაღაც იყო ჩაფიქრებული რა რაც კეთებოდა მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი უცხოელი რომელიც მან მონაწილეობდა ის გააქციეს პროფკავშირებმა ხო არა არა წინა მან პროფკავშირები ყველაფერზე იყვნენ და ნახავ ხო დროზე ავიშე ხო წინა მე ორი დაიჭირეს
და მესამე სტარტ. ეხლა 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 გამოვიდა თუ რაღაცა და ნუ საბოლოო არა გადაფორმა გამოფორმა არ ყოფილა. ეხლა და ნუ დაახლოებით ერთ ორ თვეში მე რა გულს ინფორმირებული ვარ, მან დაიწყება ესე რაკი, გაკეთდება ეგ და იმაზე ზევით არ მოვა რა. ისევის პროექტი რაც იყო. ისევით პროექტი თუ შეავსებენ ისე მიწით. თუ ეს სახის გავა. აი იმას დადგა სახინკლა. მანდი ხო რა რა ხინკლის სასახლე, ხინკლის სასახლე ხოლმე. სახინკლა ვეკო პატარა მინ. სართულიანი ჯიხური. იმას კაცი დაანგრევდა. აბა, აი ხინკანი იყო ბიჭამი. დიდი კატლავაში ჩავედით, არაფერი არ არის ბაყაყის გარდა. იმასაც კაცი არა. და წარწუნა დააყო და მაგაზე ჩდება მოთხოვნა. რამდენი წევრი ყავთ? პროპკავშირებს. 175000-ია მარტის მონაცემა. და დასაქმებული რამდენია თქვენი მონაცემა? ყველა. ა დასაქმებული საქართველოში? ა საქართველოსში არის 1,650,000 პრეზიდენტს თვლი არა არა მთლიანად დაქირავებით და თვითდასაქმებული აჰა და 580,000 არის დაქირავებით დასაქმებული ანუ რაღაც 23%-ს მოვიცავთ რა ესე იგი ამ 5 მილიონ კაცში დასაქმებული არის 500,000 5 მილიონის რა გითხრათ, აბა, ეკონომიკური ველოდებით დიდი ხანია, მაგრამ რატო არ აქვეყნებენ ისე? მეც ძალიან მაინტერესებს. ხო ხდები რატო არ აქვეყნებენ? აბა, ვერ ხდები. რატო? არ არის. როგორ და არ დათვალე ეს? აი 4 მილიონს ბევრად ნაკლებია თავს დაუ. აერია, საერთოდ. მე მაგათი ბრალი ხო არ არის, თქვა, ან რაც დათვალეს. მე არჩევნებზე რო ბევრი ხალხი მიდიოდა და მიდის. აა. დემოგრაფიის პრობლემა რა გვაქვს შენ? ცოტა რა ვარ? რა გვაქვს ის და ამდენი ხარ ქთულიან და ვერ ამბობენ რამდენი. ზვენიათ. მე მგონი პირიქით არის ძალიან ბევრი ვარ. 50 წელს ხო მონაცემი ხო გამოქვეყნდა ახლა. ესენი აქ ჩვენები არ ქთულიან და ითქლიან, მაგრამ არ ამბობენ, მაგრამ ისინი ხო ითქლიან იქ და 50 წლისთვის საქართველოს იქნება რაღაც მილიონი თუ რაღაცა. ცუდია მე რა. იქნებ кайია მილიონი რო იქნება. აუ არც საცობი იქნება. ანუ რა, რა თქვინდა ეს 5 მილიონი კაცი? თქვენც მოგაკდებათ ყოველ დღე ვიღაც 1000 გიჟგირე კაცი. ხოცო მე. რა თქვინდა ეს ამდენი ხალხი? მილიონი ცე რა კარგად ვიცხოვრებ. ჩვენი მაყურებლების რაოდენობა შედარებით ბევრი იქნება. კი. მილიონი თუ ვიცხოვრებ თუ აკესაბულებ დავეტები. მე ეს არა ვარ მომხრე მაინდა მაინც იმის. რო გავბრალდეთ ეხა ქართველები ამ სიტუაციაში. ერთა რო უყურებ რა ხალხიტრია. საითკენ ბრალდეთ. და პერსპექტივა გველოდება გამრავლებული. ცოტახან როგორ არის შევჩერდეთ, მოვძლიერდეთ. ერთმანეთი გავიცნოთ. მისვლა მოსვლა იქნება რაღაცა, უფრო ჩავეხუტებით ერთმანეთს. მოკლედ ის რო შევაჯამოთ ეხა ეს ამბავი პროკავშირების სახელით რას ურჩევთ ხალხს და ჩვენც რას გულჩევთ? სოლიდარობას უნდა გავაცნობიეროთ, რომ არსებობს ადამიანები, ჯიგრები, კარგები, რომლებიც ქმნიან სამუშაო ადგილებს, მაგრამ იმათ აქვს სხვა ინტერესი და ღმერთმა გაუმარჯოთ, მაგრამ ჩვენ დანარჩენ ადამიანებს, დასაქმებულ ადამიანებს, გვაქვს ჩვენი ინტერესი. სანამ ამ ქვეყანაში ლაბაძე როგორ უკნებს და ეხა ნახე ეს სამი არის დამსაქმები სანამ მე ვარ და ნახე როგორ ეს როგორ უსმენთ რა კარგად მაყარა ნუ მე მამა გაუმარჯოს და ასვი საბოლოო ჯამში სანამ ეს ხალხი არ დაждდება ესე ვთქვათ აი ერთად არ გააფიცნობიერებენ რომ აი რეალურად ჩემი ძმა და ჩემი ძმა ჩემი და ის არის ის დასაქმებული ადამიანია და თავის ერთმანეთს გვერდში არ დაუდგებიან აი გერმანიამდე ხო ამბობენ რაღაც 20 30 40 ტრიპიტნაცა და რაღაცეებს ხო ამბობენ აი არ გამოვა არაფერი სანამ აი ეს ყველაფერი არ მოხდება, რომ ცალმხარეს ისინი ძენ, მეორე მხარეს ჩვენ, ჩვენ იმათი პრობლემები გავითვალისწინოთ და იმათმა ჩვენი პრობლემები გავითვალისწინონ და იქ ზევით როზიან. ქეროვირჩევთ 4 წელიწადში ერთხელ რა. იმათ რო ვაგზნობინოთ, რომ ჩვენ ორზე არიან ისინი იქ დამოკიდებული და ყველაფერი უნდა გააკეთონ, რომ ჩვენ როგორმე ჰარმონიულად ერთმანეთთან ვიცხოვროთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ეს იყო სტუმრად კაცებთან ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, როგორ პირველი ასე გემშვიდობებით.